ფაქტები, ფაქტები თუნდაც ვთქვათ, საუბარი არცეთი კარგი მერი, არცეთი კარგი გამგებელი, მხოლოდ 11% ქალების პარლამენტში, ხშირად მხოლოდ ქალები ასეთი ტიპის დისკუსიებზე, ხშირად მხოლოდ ქალები აქციებზე, სადაც ქალის უფლებებს ვიცავთ. ეს არის ფაქტები, რაც პირდაპირ თვალნათლივ გვაჩვენებს დღევანდელ პრობლემას და სადვართ დემოკრატიულ განვითარებაში, დემოკრატიული განვითარების პროცესში. Ეს ჩვენ ახ პარტიები შევიკრიბეთ და პარტიულ პოზიციებს ვაფიქსირებთ, რას ვფიქრობთ ქალების პოლიტიკაში აქტიურობაზე, კვოტებზე კონკრეტულად ამ პანელზე. მაგრამ ყველა თითქმის ყველა მეგონი თითქმის არა პარტიები თანხდებით რომ იმიტომ ვართ პოლიტიკაში, იმიტომ გვინდ როგორც პოლიტიკურ აქტიურობ ხარ სულ დემოკრატიულ პროცესსა, დემოკრატიის განვითარებას. მაგრამ რამდენად ვართ დღეს ამ პროცესში ჩართული სრულფასოვნად? ამაზე უნდა ვისაუბროთ მე მგონი. თანასწორობა კარგ პოლიტიკას უდრის, თანასწორობა უდრის დემოკრატიული პროცესის განვითარებას. დემოკრატია ცალკე აღებული და დემოკრატიული გენდერული დემოკრატია ცალკე არ არის, ეს არის ნაწილი იმისათვის, რომ დემოკრატიული პროცესი იყოს სრულფასოვანი. მე ესე მესმის დემოკრატია, თანასწორობა არის ამის ნაწილი. დღეს დემოკრატიულ პროცესს რამდენიმე კომპონენტი აქვს, ხშირად საუბრობთ ამაზე და იყო ამ დღეს საუბარი რამდენიმე გამოსვლაში, ეს არის არჩევნები, თავისუფალი არჩევნები. ეს არის კანონის უზენაესობა და ადამიანის უფლებები და მოქალაქეების სრულფასოვანი ჩართვა, აქტიური მოქალაქეობა პოლიტიკურ და საზოგადოებრივ პროცესებში. თითოეულ ამ კომპონენტზე რომ ვისაუბრო და სხვა კომპონენტი ამ მთელს პროცესში, ამ კომპლექსურ პროცესში ჩართული უნდა იყოს სხვადასხვა ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ხელისუფლება, მამაკაცები, ქალები, სხვადასხვა სოციალური ჯგუფები. ეს პროცესი რომ იყოს სრულფასოვანი. როცა ჩვენ საუბრობთ ქალების აქტიურობაზე, ქალების პოლიტიკაში მოსვლაზე, თანასწორობაზე, რა თქმა უნდა, ამ პროცესში აქტიურად უნდა იყოს ჩართული, თუ გვინდა რომ ეს პროცესი ისე სრულფასოვანი იყოს, ქალებიც და კაცებიც. დღეს არ საუბრობთ იმაზე, რომ ქალები ვითხოვთ კვოტას, ან ქალები ვითხოვთ ხარდაგუჭერით იმაში, რომ პოლიტიკაში ვიყოთ, არა, ჩვენ არ ვთხოვთ არაფერს მამაკაცებს, ჩვენ თვლით, რომ თუ ჩვენ ერთად ვართ პოლიტიკური პარტიებში აქტიური პოლიტიკოსები და გვინდა რომ ეს ქვეყანა იყოს დემოკრატიული, ტია ერთად უნდა დავხვდეთ იმისთვის, რომ ერთ-ერთი კომპონენტი, რაზეც ვთანხმდები, რომ იყოს თანასწორად წარმოადგენილი ქალი და კაცი ამ პროცესში, არის საკითხი, რომელზეც ვთანხმდებით პარტიები და ერთად უნდა ვიბრძოლოთ ამ პროცესისთვის, ქალებმაც და კაცებმაც. და ეს უკაცრავად მაგალითად კომპლიმენტები ლამაზი და წარმოადგენილი თავბატონი და ხარშდაგიჭერთ, ეს არ არის ჩვენი მოთხოვნა დღეს. ერთად დასხედით ჩვენთან გვალ მაგიდასთან, ასეთ მაგიდასთან და ერთად ვისაუბროთ ამ პრობლემაზე. დღეს საქართველოს დგას პრობლემის წინაშე და არა იმის წინაშე, რომ ქალებს უჭირდება კომპლიმენტები და თქვენი მხარდაჭერა ძალიან დიდ ბოდიში ხდით, ან თანდაგრძნობა იმის გამო, რომ პოლიტიკაში არ არიან ქალები. დღეს პოლიტიკაში ქალები ცოტანი ვართ და გვინდა რომ რაც შეიძლება ნაკლებად დავემსგავსოთ მამაკაცებს იმის გაზიარებაში, რომ ხომ ხართ ქალები, ძლიერები ხართ და ვინც ძლიერი ხართ და აქტიური ხართ და კვალიფიციური ხართ, ისედაც ხართ პოლიტიკაში. კი, ჩვენ ვართ ესეთი ქალები პოლიტიკაში, ჩვენ ვიბრძოლეთ. უამრავი ბარიერი გვქონდა, არ უჯერამდე, რომ რომელიმე ქალს ვეცახარი წარმოქმნილი პოლიტიკურ პარტიებიდან, რაიმე ტიპის ბარიერი არ ქონდა ამ გზაზე. შეიძლება ბევრსგან ჩვენგანს დაცნობიერებული არ ქონდა იმ ეტაპზე ეს პრობლემები და დღეს დავინახეთ. შეიძლება ბევრსგანს მაშინ მეგონა, რომ ისეთია საზოგადოება და რა ვქნათ, უნდა გადავლახოთ ეს პრობლემები. შეიძლება ბევრს ჩვენგანს და ასეც არის, მე პირადად ამას მინდა ხაზი გავსვა, ბევრი მამაკაცი პოლიტიკაში ხარს მიჭერდა და მეხმარებოდა იმისთვის, რომ ძიძავს ულიყავე პოლიტიკურ ასპარეზზე, პარტიულ კარიერაში. კი, ბევრმა ასეთ ადამიანმა მხარი დამჭერდა, რომ მამაკაცები უფრო მეტნი არიან დღეს პოლიტიკაში და პოლიტიკურ პარტიაში და მათი ხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში. ამიტომ მამაკაცებს ვთხოვთ პარტიებში, პოლიტიკაში, რომ ჩვენს სილამაზეზე და მასინაზეზე და ასე შემდეგ ნაკლებად ისაუბროთ იმაზე, რომ თქვენი მხარდაჭერა გჭირდება, რომ მეტი ძლიერი ქალი, მეტი კვალიფიციური ქალი, მეტი კვალიფიციური მამაკაციც იყოს დღეს პოლიტიკაში. დღეს კაცებს პოლიტიკაში კონკურენცია არ გაქვთ, იმიტომ რომ იმ კომპონენტში, რასაც ქვია საარჩევნო პროცესი, ჩვენ ვდგავართ არჩევანის წინაშე მამაკაცებს შორის. ჩვენი არჩევანი უკვე შეზღუდულია და ვერ ვიღებ სრულფასოვან არჩევანს, ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ არჩევანს ვაკეთებთ მამაკაცებს შორის ძირითადად ამ პროცესში. მეორე პროცესში არის აქტიური ჩართულობა დემოკრატიულ საზოგადოებრივ პროცესში, პოლიტიკურ პროცესში. აქაც ვხედავთ, რომ ჩართულობა არის გაცილებით მეტი მამაკაცების მხრიდან, აქაც არის უთანასწორობა, იგივე სტატისტიკა, რაზეც საუბრობთ, არა მხოლოდ სტატისტიკა, არცერთი ქალი მერი, არცერთი ქალი გამგებელი, მხოლოდ 17 ქალი პარლამენტში, მხოლოდ ერთი საგრაბლოს თავმჯდომარე ქალი მთელ საქართველოში. ეს არის ფაქტები, რაც პირდაპირ ზედაპირზე დევს და გვეუბნება, რომ პრობლემა არის დღეს საქართველოში დემოკრატიულ პროცესის განვითარებაში.
კანონის უზენაესობა და ადამიანის უფლებები ჩვენ ხედავთ ხშირად, აი ძალადობრივ ფაქტებს 28 ქალი გახდა მსხვერპლი დღეს ოჯახური ძალადობის და სამწუხაროა რომ ამ ფაქტებმა გამოიწვია ის დამდენმა სხვა რომ ყველა ავლაპარაკდით უკვე ისინი ადრე ვლაპარაკობდით ავლაპარაკობდით ძალადობაზე საქართველოში რომ დღეს საქართველოში ეს არის პრობლემა მაგრამ სამწუხაროდ ისევ და ისევ არა მხოლოდ ადამიანებს განვით ამ საკითხზე არ დაფიქრებულოთ იმათვისაც მოეთხოვათ ამაზე ფიქრი იმათგანაც ისმის ხშირად ის რომ ტრადიცია უფრო მნიშვნელოვანია ოჯახური წესები ოჯახში ამ საკითხის მხოლოდ ოჯახის წევრებისთვისო და ვიდრე კანონის უზენაესობა და კანონის წესი ყველას თანასწორობა ეს ის პრობლემებია რაც აფერხებს დღეს მხოლოდ რამდენიმე ჩამონათვალი აფერხებს დღეს ქალების მონაწილეობას პოლიტიკაში სხვა ყველა ამ კომპონენტს რაც დემოკრატიის განვითარების გზაზე გვაქვს მათ შორის დემოკრატია გენდერულ დემოკრატიას არ გახდება მთავარი მიზანი ყველა პოლიტიკური პარტიისთვის ყველა სახელმწიფო დაწესებულებისთვის მთლიანად ხელისუფლებისთვის სახელმწიფოსთვის არ გახდება მთავარი ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ იმაზე რომ დღეს ჩვენთან არის დემოკრატიული პროცესი თვითონ დემოკრატიის განვითარების პროცესის სრულფასოვანი იმიტომ რომ აქ უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი გენდერული დემოკრატია თანასწორობა რომ ჩვენ თანასწორად მივიღოთ გადაწყვეტლების მიღების პროცესში არ არიან ქალების უკანცოვნად ჩართული ჩვენ გვინდა მეტი ქალი პოლიტიკაში და მეორე მხრივ მეტი პოლიტიკა იმ თემებში, რომლებიც მნიშვნელოვანია ქალებისთვის. ესეც დღეს პრობლემაა და იმ ქალებისთვის, ვინც პოლიტიკაში ვართ, ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, მაგრამ ჩვენ დიდი როლი გვაქვს ამაში, რომ მეტი პოლიტიკა იყოს იმ თემებში, რომელსაც ჩვენ მნიშვნელოვნად ვთვლით. ეს ერთ-ერთი თემა არის ქალების ჩართულობა პოლიტიკაში. სიცილს იწვევს, ხუმრობას იწვევს და სიმას იწვევს, იყო აქ ლაპარაკი, რომ ეს შეურაც ყოფილ ხუმრობებსაც იწვევს, ხშირად აქტიური ქალები პოლიტიკაში, იმიტომ რომ ჩვენ ვცდებით იმ სტერიოტიპს, რაც არსებობს დღეს ქვეყანაში. ჩვენი აქტიურობით ხშირად ამას აგრესიას აქვს, ეს აგრესია არ არის. ეს არის გამოსვლა იმ სტერიოტიპული და იმ მოდელიდან, რაც წარმოდგენებში არის მათ ჩვენ დღეს ჩვენ საზოგადოებაში სამცხოვრებლად. ჩვენ ხვდებით სხვა ტიპის პოლიტიკოსები, წარმოდგენილი და იყოს როგორც ევრო პოლიტიკოსმა თქვა, ნაზი, ბამაზი, ისეთი კლებამოსილი. ეს არის სტერიოტიპი, რომელსაც უნდა გავცდეთ. ეს არ არის მთავარი იმისთვის, რომ სულფასუნად ვიგრძნოთ თავი. ჩვენ გვჭირდება ამ ყველაფრის გათვალისწინებით თითქოს უკვე 15 წელზე მეტია უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია ძალიან ბევრი გრანტია დახარჯული იმაზე მხარდაჭერა იმისთვის რომ ეს ამ პრობლემის გადაჭრაში წინ წავიდეთ. ერთი რასაც მე წინ წასულ ნაბიჯად ან წინ გადადგმულ ნაბიჯად ჩავთვლიდი არის რომ დღეს პოლიტიკური პარტიები ამაზე საუბრობენ. არც ისე დიდი ხნისთვის სულ რაღაც ჩარშან ერთ-ერთ ღონისძიებაზე სადაც თქვი პოლიტიკურ პარტიებს აუსვით კითხვამ რამდენად არიან ეს პოლიტიკური პარტიები თავის იდეოლოგიების მიღმა, თავის ამ ტიპის პრინციპების მიღმა ილაპარაკონ და გაერთიანდნენ ამ საკითხის ირგვლივ რომ მეტი ქალია პოლიტიკაში საჭირო, უმეტესობა თქვა რომ არა, ჩვენ არ უჭერთ ამას, ვერ გავერთიანებთ. დღეს მე მგონი ეს საკითხი უკვე დადგა, რომ ჩვენ ამას ვლაპარაკობთ და ვლაპარაკობთ უბრალოდ ზომებზე, როგორ გავაძლიერებთ ქალია პოლიტიკაში, რომ თანხდებით რომ კი მეტი ქალია პოლიტიკაში საჭირო, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი. მაგრამ ეხლა საუბარია დღეს რაც არის თემა და რო არ გავცდი ამ თემას, პოლიტიკური პარტიები რას უნდა აკეთებდნენ, როგორ არიან მზად იმისთვის, რომ ამას მხარი დაუჭირო. პოლიტიკური პარტიები ძალიან მნიშვნელოვანია პროცესში, სახელმწიფო ორგანოებია ძალიან მნიშვნელოვანია პროცესში, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქე ამ პროცესში. ამიტომ მე მგონი ყველა ამ სეგმენტზე უნდა ვიფიქროთ, ყველა ამ კომპონენტის გაძლიერებაზე უნდა ვიფიქროთ ამ პროცესში, რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ პარტიებს შევეგრებათ, რამდენად უჭერთ ან არ უჭერთ კოდირებას მხარს. მე არ ვფიქრობ, რომ კოდირება უნდა იყოს ერთადერთი ზომა და ასეც არის, მე მგონი შემდეგ პანელზე ამაზეც ვისაუბრებთ, რა უნდა იყოს დამატებითი ზომები. კოდირების კენთუ მივდივართ, ჩვენ რესპუბლიკური პარტიაზე თუ ვისაუბრებთ, ეს არის თემა, გახსნელი სადისკუსიო თემა, ჩვენ ამაზე ვსჯელობთ, არიან აქტიური მომხრეები კოდირების. იქიდან გამომდინარე რა რეალობას დღეს საქართველოში დგას, ჩვენ ვფიქრობთ, ბუნებრივად ეს პროცესი არ მივიდა იმ ზღვრამდე ან იმ ეტაპამდე, სადაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ, რომ თანასწორად მონაწილეობენ ქალები და კაცები პოლიტიკაში. ამიტომ გაჩნდა დისკუსიის ერთ-ერთი მიმართულება ისიც, რომ თუ ჩვენ ხელოვნურად არ ჩავერიეთ, გრძელვადიანი დროებითი ჩარევა არ დავინახეთ ამ პროცესში, იმისათვის რომ გენდერული სტერიოტიპის დეკონსტრუქცია და ტრანსფორმაცია მოვახდინოთ, რომ ბუნებრივად არ ხდება, ხედავთ ამას 15 წელზე დიდი ხანია, ამიტომ უნდა ჩავერიოთ ხელოვნურად.
კოდირებაზე დისკუსია მიდის პარტიაში, მაგრამ მნიშვნელოვანია ამაზე საუბრობ, კოდირებასთან ერთად პარტიები მოვემზადოთ იმისთვის, თუ კოდირება გახდება პარლამენტის სადისკუსიო თემა. მე ვფიქრობ, გარდაუვალი პარლამენტში გახდება ეს თემა სადისკუსიო და მე მგონი პარტიები სწორედ ახლა უნდა ემზადებოდეთ იმისთვის, რომ კონდეს კარგად ჩამოყალიბებული ბაზა, რამდენი ქალია პარტიაში, რამდენი მამაკაცია, როგორ შეიძლება რომ ხალხს ხარი დაუჭიროთ პოლიტიკაში, პარტიაში გააქტიროთ. ერთ მაგალითს ვიტყვით ამით დავას, რომ ჩვენ რამდენიმე ხნის წინ მქონდა კონფერენცია დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის და ბუნებრივად, როცა დავიწყეთ მონაწილეობის შერჩევა და გავაკეთეთ სია, სიას ბუნებრივ რეჟიმში როცა გადავხედეთ, იყო ქალების რაოდენობა მხოლოდ 15%. როცა ვთქვით, რომ არ არის ეს სწორი და ეხლა აბა კარგად ვეცადოთ ქალები მეტი მონაწილეობს კონფერენციის მონაწილეობის მისაღებად, ეს პროცენტი გახდა 40%. ეს ნიშნავს იმას, რომ ბუნებრივად, მიუხედავად იმისა, რომ არავითარი ბარიერი არა ჩვენს პარტიაში, ამას მიგება არავითარი ბარიერია ქალების მონაწილეობის, ჩვენ მაინც დაგვჭირდა პრინციპად ქცევა გენდერული დემოკრატიის იმისთვის, რომ ერთ ელემენტარულ კონფერენციაზე უფრო მეტი ქალი ყოფილიყო მონაწილე. ამას დაჭირდა ჩარევა. ჩარევა არის აუცილებელი. დიდი მადლობა.